რაც დამაბნეველი იყო ხა თმანისის შემთხვევა რო გავიხსენოთ, უცებ მივხვდით რომ ვინ როგორ უნდა ილაპარაკოს მთავრობის დონეზე, აღმოჩნდა რომ ენას არ ფლობენ როგორც ინსტრუმენტს რომ აღწერონ ის პრობლემა რასაც უყურებენ. ამიტომ ყველაზე მარტივ გზაზე წავიდნენ, თქვენ რომ ხა ნისიაზე იჭუბეს და მოდი შევრიგდეთ, მაგრამ რო უსმენდი ხო იქ ნახეთ თქვენ ქალბატონი ბოლქვაძის განცხადება რომ მას თქვა რომ აზერბაიჯანთან უნდა დავალაგოთ. ანუ უცებ ხვდები რომ ანამან არიცის, ჩვენმა პარლამენტმა არიცის რომ საქართველოს მოქალაქეებზე საუბრობს და მეტი არაფერი არიცის უბრალოდ ხო? და სხვები წაი ძალიან ფრთხილობდნენ ხოლმე რომ ეხლა სწორად თქვან ეთნიკური უმცირესობა გამოიყენონ თუ თქვან ჩვენი ქვეყნის აზერბაიჯანი მოქალაქეები, ანუ როგორ გვაქვს დალაგებული და ამ ხრი მაინტერესებს ჩვენ რამე აი თქვათ პოლიტიკური როგორ უნდა ვთქვა ეს რაღაც, მაგრამ გადამზადების ამბავში შეგვიძლია თუ არა რამე პროგრამა, ანუ სახელმწიფოს გარდა ვისა აქვს იმის პასუხისგებლობა, რომ შევქმნათ პოლიტიკური ენა, რომლითაც ვისაუბრებთ იმ საკითხებზე, რომელიც ესეთი მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოსთვის პირველ რიგში. ხო, აი, მოგვიწრათ ეს თემა ძალიან დიდ პერიოდს და დროს მოითხოვს, ეს გავს იმას, რომ აი იყო თავის დროზე მდინარეებში ყრიდნენ მიწას ქვაღორხს, რომ შემდეგ ის ჩადინებულიყო ზღვაში და შემდეგ ზღვას გამოერიყა და სანაპირო შეექმნა, ასეთი ეს ბუნებრივი თქვა თემა იყო. ახლა რო არ კეთდება, იმიტომაც იტაცებს ზღვა სანაპიროს, ხო? ანუ სახელმწიფოებრივი აზროვნება, როგორც გითხარით, გულისხმობს მოთმინებას, ჭრეტელობას, განჭრეტას, რას რატომ ვაკეთებ? სპონტანურობა აქ უნდა იყოს გამორიცხული. მე ამ ნაბიჯს რომ ვდგავ, რა შედეგებზე გავდივარ და რა შეიძლება ვთქვათ პრაქტიკაში შევცვალო, ხომ? ეს ადამიანები, რომლებიც დღეს გვევლინებიან საქართველოს ასე ვთქვათ ხელისუფლებაში, არიან რაღაც სადღაც პარალელური სამყაროდან მოსულნი. მათ არ აქვთ ეთნიკური უმცირესობების უფლებებზე თუ რაღაც ამ საერთოდ ამ ფენომენზე ლაპარაკობენ ისე, რომ ვთქვათ არ ყოფილან, არ ჩასულან, კონტაქტი არ აქვთ, ესე იგი ამ მოსახლეობასთან. თქვენ გახსოვთ ქართული ოცნება რომ მოვიდა ხელისუფლებაში, აი პარლამენტის გადმოტანაზე რომ იყო საინტერესო მარგალიტები ბრძანეს, სხვათაშორის ძალიან განათლებულმა ხალხმა, რომ თბილისში გადმოგვაქვს, იმიტომ რომ ხალხთან უფრო ახლოს ვიყოთო. ჯერ ერთი ქუთაისში ხალხი არ ცხოვრობდა, ეს თემა იყო და მე მეორე ხალხთან ახლოს ყოფნა რას გულისხმობს, ხო? ანუ მათი მსჯელობა არ ჯდება არც პოლიტიკოსის აზროვნებაში, როგორც ასეთ მოცემულობაში, არც თანამედროვე ტენდენციებში და არც ადამიანობაში, მე თუ მკითხავთ. საქართველოს მოქალაქის ბოდიში მეზობელი ქვეყნის კუთხიდან თუ მის კონტექსში გააზრება, ეს ამ ხელისუფლების ბრალი და შეცოდება არ გახლავთ. ეს ასე იყო ყოველთვის, იმიტომ რომ ფაქტობრივად მასობრივი გასახლება თუ გაქცევა შეაკავა პირადი ურთიერთობამ შევარდნაძესა და ალიევს შორის კონფლიქტები მან ასე თქვა თეთრად დააშოშმინა. შემდეგ მოვიდა ნაციონალური მოძრაობა და მან ერთი ახლა თამთა აკრიტიკებს, რა თქმა უნდა, ქონდა გასაკრიტიკებელი, მაგრამ ქართველი აზერბაიჯანელის სახელდება შემოიტანა და რაც მოეწონათ სომხებსაც, აზერბაიჯანელებსაც, იმიტომ რომ ის გულისხმობდა ანუ ეთნიკური სახელმწიფოების შენარჩუნებას და ამ შემთხვევაში ამბობდა რომ ესე იგი ქართველობა არის ზოგადი ეროვნულობა, ეროვნებით ქართველი ხარ შენ, ოღონდ ეთნიკურად ვთქვათ მიეკუთვნები ამას და ამას. ეს იყო ძალიან კარგი. სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობის ასვლის შემდეგ ეს უკვე იგულმა ვიწყეს და პირიქით თამთა ეკლესია ახსენა სამწუხაროდ მიუხედავად დიდი პატივისცემისა, მაგრამ ქართველობის იდენტიფიკატორად ესე იგი ჩამოყალიბდა გენეტიკური და მართლმადიდებლური თემა, ანუ კათოლიკე ქართველი ქართველი აღარ არის, მუსლიმი ქართველი ქართველი აღარ არის და ასე შემდეგ. ეს არის ყოვლად მავნებლური, ცრუ, ფსევდოპატრიოტული რაღაც მომენტი. პლუს ამას, რატომაც მიჩნეულია დღეის გამოისობით, რომ წარმოშობა გენეტიკური ქართველი და ქართველად დაბადება აპრიორი თავის თავში გულისხმობს პატრიოტიზმს, ანუ თუ შენ ხარ ქართველი, ესე იგი შენ პატრიოტიც ხარ და პატრიოტობა მხოლოდ ეთნიკური კუთვნილება არ არის. პატრიოტი შეიძლება იყოს სხვადასხვა რელიგიას თუ ეთნოს მიკუთვნებული ადამიანების სამოქალაქო არჩევანი გაცნობიერებული შედეგი, რაზეც წერს ვაჟა ფშაველა პატრიოტიზმსა და კოსმოპოლიტში, და ეს უნდა იყოს გაცნობიერებული აქტი და არა ემოციებით და გამოქვაბულის პერიოდის რაღაცა იმიებით, გრძნობების და ინსტინქტების მართული, ხო?